დღეს მოვამზადოთ სამარხო ზაფხულის ტოლმა. მე ყველა ინგრედიენტი წინასწარ გავამზადე და დავიწყოთ. პირველ რიგში ზეითუნის ზეთში მოვშუშავ ხახვს, კუბებად დაჭრილ წითელ ბულგარულს, სტაფილოს, ნიორს და წინასწარ გამზადებულ ბრინჯს გადავურევ. დავამატებ მარილს და გაფრცქნილ დაჭრილ პომიდორს. და თითქმის მზად რომ იქნება, დავამატებ ქინძს, რეჰანს და პილპილს. შიგთავსი მზად არის, რომლითაც შევავსებ მწვანე ბულგარულ წიწაკებს. გადავიტანთ ქვაბში და მოვასხავთ პამიდორის წვენსა და ტომატ პასტის ნარევს. რა თქმა უნდა, მარილი არ უნდა დაგვავიწყდეს. ვარშავთ დაახლოებით ნახევარი საათი და უგემრიელესი ტოლმა მზად არის. მეტი საინტერესო რეცეპტის სანახავად ჩემი გამოწერა არ დაგავიწყდეთ.